ერთი დღე ისტორიულ არჩევნებამდე ხვალ საქართველოს მოქალაქეები პარლამენტის ახალ შემადგენლობას აირჩევენ. ამასთან პასუხს გასცემენ მთავარ კითხვასაც. რა გზით წავა ქვეყანა მომდენო 10 წლეულების განმავლობაში? საარჩევნო უბნების დახურვისთანავე ზუსტად 8 საათზე მთავარი არხი ეგზიტ პოლის შედეგებს გამოაცხადებს, რომელსაც წამყვანი ამერიკული კომპანია Harris X ატარებს. Harris X პოლიტიკური და სოციოლოგიური კვლევების ჩატარების მრავალწლიანი გამოცდილება აქვს, მათ შორის შეერთებული შტატების 2020 წლის საპრეზიდენტო არჩევნებში. Dros, მის მიერ ჩატარებული კვლევა Washington Post-ისა და American Research Group-ის მიერ აღიარებული იქნა როგორც ყველაზე ზუსტი. Კომპანია თანამშრომლობს ისეთ ცნობილ გამოცემებთან, როგორებიცაა The Hill, Forbes News და Harvard-ის უნივერსიტეტი. Ასევე Harris X აქვს პოლიტიკური, ბიზნეს და სოციოლოგიური კვლევების ჩატარების გამოცდილება მსოფლიოს 50-ზე მეტ ქვეყანაში. Მის მიერ ჩატარებული კვლევები კი გამოირჩევა მაღალი სიზუსტით და მაღალი სანდოობით. Very excited to be here in Georgia. Ძალიან მიხარია საქართველოში ყოფნა. მე მონაწილეობა მაქვს მიღებული ეგზიტ პოლებსა და სხვა პოლიტიკურ გამოკვლევებში მსოფლიოს 20-ზე მეტ ქვეყანაში. Harris X-იც ასევე ატარებს ეგზიტ პოლებსა და პოლიტიკურ გამოკითხვებს მთელ მსოფლიოში. ამიტომ ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია ამ დემოკრატიულ პროცესში მონაწილეობის მიღება საქართველოში. მე 25-წლიანი გამოცდილება მაქვს ამ სფეროში და მიმუშავია ამერიკის შეერთებულ შტატებში, გაერთიანებულ სამეფოში, იტალიაში, მალაიზიაში, ინდოეთში, ინდონეზიაში, სამხრეთ აფრიკაში, ნიგერიაში და სხვა ბევრ ქვეყანაში. მე და Harris X ვატარებთ ეგზიტ პოლებს და ჩვენი კომპანიის შედეგები იყო ყველაზე ზუსტი ამერიკის შეერთებული შტატების 2020 წლის არჩევნებში. 2012 წელს მე მუშაობდი მთავარი ანალიტიკური ოფისის ხელმძღვანელის მოადგილედ ბარაკ ობამას ხელახლა არჩევის კამპანიაში და იქამდე ვიყავი დემოკრატიული პარტიის დირექტორის მოადგილე ამერიკის შეერთებულ შტატებში. 20 საათზე, როდესაც საარჩევნო უბნები დაიხურება, ჩვენ გამოვაქვეყნებთ ჩვენს წინასწარ შედეგებს. შემდეგ კი წარმოვადგენთ პარლამენტში ადგილების რაოდენობას თითოეული პარტიისთვის, ისევე როგორც ვოუჩიერს თითოეული პარტიისა და კოალიციისთვის. შემდეგ, როდესაც დამატებითი მონაცემები გვექნება 21 საათსა და 22 საათზე, ეს მონაცემებს კიდევ გამოვაქვეყნებთ. Harris X არის ამერიკის შეერთებული შტატების წამყვანი კომპანია, რომელიც გამოკითხვებს ატარებს Harvard-ის უნივერსიტეტის დაკვეთით. გარდა ამისა, ჩვენ ვატარებთ გამოკითხვებს მთელ მსოფლიოში, მათ შორის ეგზიტ პოლებს 2020 წელს კი ამერიკის შეერთებული შტატების არჩევნებში ყველაზე ზუსტი შედეგები ვაჩვენეთ. ჩვენი გამოცდილების გათვალისწინებით და ჩვენ უკვე 25 წელია, რაც ვატარებთ ეგზიტ პოლებსა და გამოკითხვებს, ბევრჯერ ვაჩვენეთ, რომ ყველაზე ზუსტ შედეგებს ვდებთ. Tomorrow morning from 8 a.m. კვალდილით 8 საათიდან საღამოს 8 საათამდე ჩვენ გვეყოლება 350-ზე მეტი ადამიანი მთელ ქვეყანაში, ყველა უბანზე, რომლებიც გამოკითხავენ ამ მომრჩევლებს, რათა გავიგოთ, რა მიმართულებით მიდის ხმის მიცემის ამის პროცესი. მიზანია ეგზიტ პოლის არის, რომ იყოს დამოუკიდებელი და მიუკერძოებელი ინფორმაცია იმის შესახებ, თუ საითი ხრება ხმების უფრო დიდი რაოდენობა, რათა ამ მომრჩეველი იყოს ინფორმირებული. საღამოს 8 საათზე, როდესაც უბნები დაიხურება, ჩვენ მთავარ არხზე გამოვაცხადებთ ეგზიტ პოლების პირველად შედეგებს. ამის შემდეგ 9 საათზე ჩვენ ახალ შედეგებს დავდებთ, ხოლო 10 საათზე საბოლოო მონაცემებს გავავრცელებთ. Harris X არის კომპანია, რომელიც გამოკითხვებში ყველაზე ზუსტ შედეგებს დებდა ამერიკის შეერთებულ შტატებში. ასე რომ ჩვენ გვაქვს კარგი ისტორია. გარდა ამისა, ადამიანებს, რომლებიც აქ ადგილზე მუშაობენ, ადრეც უმუშავიათ ბევრ ქვეყანაში და უკვე აქვთ გამოცდილება. ჩვენი საქმიანობის მიზანია, რომ ობიექტურად ვაჩვენოთ ხალხის აზრი და მაყურებელმა გაიგოს, რას უნდა ელოდოს, როდესაც ცენტრალური საარჩევნო კომისია გამოაქვეყნებს შედეგებს.